ჩემ საუბარი შეეხება ფრანც კაფკას, მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან და დიდ ავტორს. კაფკას ფენომენი აღიარებულია შემზარავ ფენომენად. ის გამოირჩევა თავისი იდუმალებით, პარადოქსულობით, ბუნდოვანებით, გაუშიფრავობით და კაფკას ტექსტების დიდი ნაწილი აგებულია ეგრეთ წოდებულ ზმანებისეულ ლოგიკაზე. და ამგვარად კაფკასთან მიახლება გულისხმობს ზმანებისეულ ლოგიკაში შესვლას, სხვაგვარად რომ ვთქვათ, სიზმარში შესვლას. ჩემი საუბრის ცენტრში მოქცეული იქნება კაფკას სამი მოკლე მოთხრობა: კანონის წინ, ბზრიალა და შიმშილის ხელოვანი. ამ სამ მოთხრობას ყავს სამი მთავარი გმირი, პროტაგონისტი: კაცის სოფლიდან ფილოსოფოსი და ხელოვანი. კაცის სოფლიდან კანონს ესწრაფვის, ფილოსოფოსი შემეცნებას, ხოლო ხელოვანი, რომელიც თავისი შესაძლებლობების უსაზღვრობას გრძნობს, პუბლიკის ნამდვილ აღტაცებას, ჩნდება კითხვა: პოვებს კი ის, ვინც ეძიებს? აი, კაფკას პარადოქსული თქმით: ვინც ეძიებს, ვერ პოვებს, მაგრამ ვინც არ ეძიებს, ნაპოვნია.